Sakmis kursi brundeba pirdapir etershi dghis mtavar biznes da ekonomikur temebs me jurnalisti Elene Gogberashvili gagatsnobt. Benzinis shenakhvise da distributsiisas mavne airebis shemtsirebis miznit naftob importerebistvis regulatsia amokmedeba. Normativuli akti garemos datsvisa da sopris meurneobis saministros uke mzad aks chatarebulia regulirebis gavlenis shephasebats. Tsvrilebis mikhadit benzin gasamart sadgurebze sruli gadayeragheba da teknikuri intervencia ikneba saciro. Konkretulad rodidan ra tipis motkhovnebis dakmaqopileba mouzevt naftob importerebs giga benia gvirtdeba detalebit pirdapir etershi giga mogesalmobit da gismet. Magazalmobi Elene, შეგვიძლია ვთქვათ, რომ რეგულაციის მიხედვით სექტორში ოპერირების სტანდარტები ძირეულად იცვლება. გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს ნორმატიული აქტი უკვე მზად აქვს და მასში წერია, რომ ბიზნესებს ერთჯერადი გადაიარაღება დასჭირდებათ, რისთვისაც მათ 6 წელი მიეცემათ. Კერძოდ, ავტოგასამართ სადგურებზე საწვავის მიწოდება სტანდარტების დასვით უნდა განხორციელდეს, რათა მავნე ნივთიერებები გარემოში ნაკლებად მოხვდეს. შესაბამისად, ახალ სტანდარტს უნდა მოერგოს რეზერვუარები, შეიცვალოს ავზები. Amastam tlianat ikneba shesatsvreli avtoparki, ritats kompaniebs atsvavi gadaaqt. Garemos datsvisa da soplis meurneobis saministroshi, sadats riats chatarda atskhadeben, rom kanoni 2029 tsels amokmeddeba. Aghnishulze informirebulebi ariam skhul naftob kompaniebshi, romlebtanats shekhvedrebi uke shedga. Biznes asotsiatsiashi aghnishnaben, rom tsvrilebas miesalmebian, tumsa gadaiaragebas resursis da finansuri resursi dashirdeba. Asotsiatsiis aghmasrulebeli direktoris moadgile Nakaki Saghirashvili BMG-stan აღნიშნავს, რომ 1300-მდე ავტოგასამართის სადგურისა და 65-მდე ნავთობაზის გადაიარაღება გახდება საჭირო. ავტოგასამართის სადგურებისთვის ეს ნიშნავს იმას, რომ მათ უნდა დაადუღონ თავიანთ საცავზე დამატებით 1 მილი, რომლის საშუალებითაც ეს ორთქლი უკან დაბრუნდება ბენზინში. Თვით ავტოგასამართის სადგურების მფლობელებისთვის ეს არის დაკავშირებული რაღაც სერიოზულ ხარჯთან ან გამოწვევასთან. Სრულად უნდა ჩანაცვლდეს, სრულად უნდა შეიცვალოს ავტოპარკი, ესე ვთქვათ, და ბენზინის დისტრიბუცია მოხდეს თანამედროვე ავტომობილებით, რომლებსაც აქვთ ამ ორთქლის უკან მიღების დაბრუნების შესაძლებლობა. ტერმინალებსაც მოითხოვებათ, რომ თავიანთი საცავები იმ გორად ქონდეთ გამართული, რომ მინიმუმამდე იყოს დაყვანილი ბენზინის ორთქლის გაფქვევა. Პირველ რიგში მათ უნდა ქონდეთ ან ცურავი პონტონები, ანუ სახურავი ამ ავზებში, დიდ ტანკერებში, ცურავი სახურავი პირველადი და მეორადი საკეტით, ან უნდა ქონდეთ დახურული ტანკერი, რომელიც მიერთებული იქნება ბენზინის ორთქლის აღდგენის მოწყობილობასთან. ბიზნეს ასოციაციაში ყველა ძირითადი მსხვილი ხუთი ნავთობ კომპანია არის წარმოდგენილი. Დაახლოებით ეს არის ნომინალურ ციფრებში თუ ავიღებთ ავტოგასამართის სადგურების დაახლოებით 55%, თუმცა რეალიზებს თუ ავიღებთ საწვავის უფრო მეტი ვიდრე 55, დაახლოებით 65%. Რეალურად ამის მზაობა არსებობს, თუმცა ყველა ერთმანეთ აღიარებს, რომ ეს არის ხარჯიანი გადაწყვეტილება. Თუმცა გასაკეთებელია. Საუბარი აქ არის ვადებზე უბრალოდ. Ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ სტანდარტი ყველასთვის ერთი იყოს, რომ კეთილსინდისიერი პასუხისმგებლიანი ბიზნესი ამას აკეთებს და უშვებს სხვაგან თვალის დახუჭვა. Როგორც უკვე აღნიშნე, კანონი 2029 წელს ამოქმედდება, თუმცა მანამდეც თუ ვინმე ბენზინგასამართ სადგურის აშენებას გადაწყვეტს, მან ახალი სტანდარტები უნდა დაიცვას. აქვე აღსანიშნავია, რომ ცვლილება მცირე კომპანიებსაც ეხებათ, მათ შორის არაბრენდირებულებსაც, რომლებთანაც სამინისტროს შეხვედრა არ გაუმართავს. უწყებაში აღნიშნავენ, რომ მცირე კომპანიებს შესაბამისი ინფორმაცია ელექტრონული ფოსტის საშუალებით გადაეგზავნათ, ხოლო შეხვედრა უახლოეს მომავალში გაიმართება. კომპანიებთან კომუნიკაცია არც ნავთობპროდუქტების იმპორტიორთა კავშირს ჰქონდა, სადაც აცხადებენ, რომ 2029 წლამდე ბიზნესებს ყველაფერს აუხსნიან. 2029 წლამდე საკმაოდ სერიოზული, ესე ვთქვათ, დრო არის და ამიტომ, როდესაც იციან წინდაც ჩვენ ამას მერწმუნეთ, რომ ყველას ჩავაყენეთ საქმის ხურში და 2029 წლამდე საკმაოდ დიდი დრო არის და კეთილი უნდა ინებონ და ესე ვთქვათ, მოიმზადონ ამ საქმისთვის. Ჩვენ შევკრიბავთ არაბრენდირებულ კომპანიებს. Ჩავაყენებ საქმის ხურში და პირობას გაძლევთ, რომ მოგახსენებთ მათ, ისე ვთქვათ, აზრს. Მაგრამ ამ შემთხვევაში აზრი, როდესაც ეს სახელმწიფოს ეხება და სახელმწიფოებრივი პროგრამაა ეს, აქ ჯობია, რომ არ იყოს სხვა განსხვავებული აზრი. Აღსანიშნავია, რომ ბენზინის შენახვისა და დისტრიბუციის დროს აქროლადი ორგანული ნაერთების გაფრქვევების შემცირების მიზნით შემუშავებული ნორმატიული აქტი ევროდირექტივებით გათვალისწინებული ნორმაა. კანონის მიზანი ატმოსფეროს ნაკლები დაბინძურებაა.
Madloba Giga, naftob importorebisu sahali regulatsiis shesakheb informatsia Giga Beniam moqvatsvadam. Ganmogdzobt gamoshebas Tbilisis meria istoriul ubnebshi avariuli shenobebis chanatsulebis miznit akhal programas iqebs. Tbilisis meria ambobs rom saqiroa shemushavdes midgoma istoriul arealebshi mdebare avariuli shenoba nagebobebistvis, radgan arsebuli praktika istoriul ubnebshi arsebuli ganashenianebis standardebis gamo ver mushaobs. Meria aqhadebs rom protsesebshi sabiudjeto sakhsrebi ver daikharjeba da biznesis daintereseba unda moxtes. Rogor apirebs meria istoriul ubnebshi avariuli sakhlebis chanatsulebas da ra versiebi ganikhileba municipalitetshi biznesis dasainteresebvlad. Anuka Jokhadze arqevda temis detalebs da qvela mkharis pozitsiit pirdapir etershi gvierteba. Anuka mogesalmebit gizmet. Eleni avariuli shenobebis chanatsulebit biznesis daintereseba Tbilisis merias aratu istoriul ubnebshi aramet sva arealebshits gauchirda. Sabolot ki programis ganxortsieleba kargad uqaxsos rom byudjetis sakhsrebit daitso. Მიუხედავად ამ გამოცდილებისა, კახა კალაძე ისტორიულ უბნებში სარეაბილიტაციო საცხოვრებელი სახლების ჩანაცვლებაში ბიზნესის ჩართულობას მაინც განიხილავს. Თბილისის მერი თავადვე ამბობს, რომ შენობების ჩანაცვლება არსებული განაშენიანების პარამეტრების გამო რთულია. ბიზნესისთვის ასეთი პროექტები კომერციულად მომგებიანი არ არის. მთავრობის ხდომის დასრულების შემდეგ უფრო მეტი დეტალი საკითხზე ვიცემერს ვკითხეთ. კითხვაზე როგორ აპირებს თბილისის მერია ბიზნესების დაინტერესებას, ისე რომ მაგალითად კაური კოეფიციენტის მატება არ მოხდეს, თბილისის ვიცემერი ასეთ ვარიანტს აშღერებს. Ჩვენ გვინდა, რომ შევთავაზოთ მოსახლეობას ისეთი პროგრამა, რომელიც მათ დაეხმარებათ ინვესტორთან კომუნიკაციაში, მაგრამ ისე არა, რომ მოხდეს იქ კონკრეტულ არეალებში. Parametrii sunt atât. Შეიძლება გააკეთო კომბინაციურად გარეუბანში სხვაგან გაუზარდო იმ კონკრეტულ ინვესტორს პარამეტრი, იმის სანაცვლოდ, რომ ისტორიულ უბანში მოახდინოს სიმძრავი ქონების ან გამოსყიდვა, ან მისი ჩანაცვლება, ან რეაბილიტაცია, ან რესტავრაცია, ან რამე სხვა ვარიანტი. Ცალკეული შენობების ჩანაცვლებით ისე რომ კაური კოეფიციენტის მატება არ მოხდეს, მერიას ბიზნესის დაინტერესება გაუჭირდება. ასე აფასებს კახა კალაძის ინიციატივას არქიტექტორი ზურაბ ბაქრაძე. არქიტექტორი ამბობს, რომ საჭიროა ისტორიული უბნების მიხედვით შენობების საერთო გაჯანსაღების პროგრამის შემუშავება, რომლის მიხედვითაც შეიძლება ინვესტორების დაინტერესებაც კი მოხდეს. მისი თქმით, მსგავსი პროგრამა ოქროს უბნის აღდგენა რეაბილიტაციის მიზნით მანაც შემუშავა, წარუდგინა მერიასაც, თუმცა დაინტერესება მათგან არ ყოფილა. Ცალკეული შენობების ჩანაცვლება გამოიწვევს იგივე სიცოდეებს. Მაგალითად, ერთ-ერთი სახლი არის ისეთი, რომელიც ჩასანაცვლებელია, მაგრამ ისეთი იმდენი მოსახლეობაში, რომ მომგებიანად ვერ იმუშავებს კერძო კაპიტალი, რა. Თუ ისე ვიმხელა აშენა, ან დაახლოებით იმხელა, რომ ყველაც ეს სახლია დანგრევა აშენებით, მაშინ ვერაფერი მოგება ვერ ექნება. Აი ეს არის ჩიხი. Ხო და თუ გააკეთებს ადამიანი ესე ქალაქის მმართველობა დიდ არეალზე ასეთ რამეს, ესე იგი მთლიანად არეალის გაჯანსაღების პროგრამას თუ შექმნით, მაშინ ასეთი რთული სიტუაციები გადანაწილდება სხვა მიწის ნაკვეთებთან, რომლებიც უფრო მომგებიანი. Და მაინც რას ელოდება თავად ბიზნესი? Როგორი შეთავაზება შეიძლება იყოს კერძო სექტორისთვის საინტერესო? Apart Development-ის აღმასრულებელი დირექტორი ამბობს, რომ არსებობს რამდენიმე საკითხი, რომელიც ამ პროგრამის დაწყების შემთხვევაში ბიზნესისთვის მნიშვნელოვანი იქნება. მისი თქმით, ერთ-ერთი საკითხი მოსახლეობისთან კომუნიკაცია, სადაც თბილისის მერის ჩართულობა პროცესებს კერძო სექტორს გაუმარტივებს. Ასევე არსებობს ბიუროკრატიული ბარიერები, რაც შესამსუბუქებელია. Თათა გებუაძის თქმით, Apart Development-ს დღეს ისტორიულ უბნებში შენობების ჩანაცვლებაში კომერციული ინტერესი არ არის. საცხოვრებელი ბინები, არამედ კომერციული ფართები და სხვა მომსახურებების შესრულება უჩენს. Თუმცა იმ შემთხვევაში, თუ კაურ კოეფიციენტთან მიმართებით იქნება ცვლილებები, ეს კიდევ უფრო მეტად გაზრდის დეველოპერების ინტერესს მსგავსი პროექტების მიმართ. Არსებობს საკმაოდ ბევრი ბიუროკრატიული შეზღუდვა, რომელიც განსაკუთრებით ისტორიულ უბნებში კიდევ უფრო მეტად გართულებულია და ეს აფერხებს დროში პროცესების განხორციელებას. გარდა ამისა, ერთ-ერთი საკმაოდ მწვავე საკითხი არის მოსახლეობასთან მოლაპარაკება, რადგან მათი მხრიდან ხშირია ხოლმე არარელევანტური მოთხოვნები, შესაბამისად ვეღარ შევდივართ ახალ ლოკაციებზე და რეალურად მოსახლეობის პრობლემაც მოუგვარებელი რჩება. ამ ნაწილშიც თუ კიდევ ერთ მერია გარკვეულწოდ შუამავლის როლს იკისრებს მოსახლეობასა და ბიზნეს შორის, ძალიან კარგი იქნებოდა. ცხადია, თუ კი კოეფიციენტის, ასე ვთქვათ, გადახედვა მოხდება, რა თქმა უნდა, ეს კიდევ უფრო მეტ ბიზნეს სუბიექტს დაინტერესებს და ბაზარიც კიდევ უფრო საინტერესო გახდება ჩვენთვისაც, მიუხედავად კონკურენციისა.
Dedaklakis Mirma, vicemers aghnishnul procesi Tbilisis sakrebulos majoritari deputatebisa da gamgeobebis chartvas tova. Ra shetavazebs amjerat Tbilisis meria biznes da ramdenad ikneba es shetavazeba mimzidveli. Kerzo sektorisvis amas tsesit mas shemdeg gavigebt rats Tbilisis vicemeri shesabamis programas tsaradgens. Davalebis shesasrulebvlat Irakli Khmalatsis 10 dghiani vada aqs. Mulțumesc, Anuka, este ce mi-a colega Anuka Gheorghadze. Acele turistului marketingului campanii sunt orientate să odată samt, als ex-mitel șuidmiat de milion lars da harjaus. Patum imim dinare, als turismis oscarat o debul gala ceremonial suma spinzeleps ristuisat, ertim tali hutimiat de milioni laria gamocopili. Orientate să odată samt, als acele turismis de acuror de bis departament is sarta și risu ansamiz ne pecanem și schadas fa sare clamu activ pe bis armă bistuis, bugetul din sarm tali rvamiat de milioni laris da harjaus și uțlia. Ceheba Kvernis șignit regionist turistului potențialist reclamirebas, am mimartulebit 800.000 laria gatualist inebule. Am denive tanha gamocopili biugetidan turistului productebis popularizații seda, mugzaurobis ahalisebastan dakavshirebuli momsahurebistvis. Sakmis kursi amit dasrulebulia dghis qvela mtavar biznes da ekonomikur temebs cheghiziat chveni saagentos web-gvardze bm.gz-e gaetsnot nakhvamdis.